გამარჯობა, მე ვარ თეკლა სესიტაშვილი 10 წლის და ვსწავლობ იუნკერთა სახელობის 52 საჯარო სკოლაში. ჩემი ხობია ხატვა და ძერწვა, თუმცა სიმღერაც კარგად გამოდის. ხატვა მიყვარს, რადგანაც ყოველთვის გადმომაქვს ჩემი ემოციები ფურცელზე. როდესაც ხატავ, ძალიან მშვიდდები და გადავდივარ სხვა სამყაროში. იმ სამყაროში, რასაც ხატავ. ჩემი საყვარელი ფერებია ლურჯი, ყვითელი და მწვანე. ანუ მეტყველი ფერები მომწონს. ეს გვერდი აღმოვაჩინე ერთ-ერთი ლაივის ჩართვის დროს და ძალიან კარგია რომ აღმოვაჩინე, რადგან ბევრი რამე ვისწავლე ანის საშუალებით. კონკურსში პატარა მხატვარი მონაწილეობა იმიტომ მივიღე, რადგან მეც პატარა მხატვარი ვარ. ოცნება ბევრი მაქვს, მაგრამ პირველი რაც მახსენდება არის, რომ ქუჩაში არ დადიოდნენ საწყალი და მშიერი ძაღლები და ბევრ გახარებულ და ბედნიერ სახეს ხედავდა ჩემს ქვეყანაში.